Mitzazkitian, kabizun lepaz guerian, bangoran bambaze, araben pikrops, baik nebajoan, azitu izhalki, mutu bin bestuz, mamulita bize, mitzazkitian, guatxunde benketu jarriz, meretz diloben, dueri xien jarrutu aleps, razbo jenjen, atire bakaleps, brit gaiztu rep, zorxe muzik mameps. Აქ უკვე მზეც აღარანათებს და პოზიტიურ სცენებს ტელევიზორიც არ ანახებს. ცოტა დარჩა ისეთი ვინც და გიცავს ურკს მომრავ და ისეთი ვინც პირში გისურვებს ცულს. მდელობა რამის შეცვლის ძალიან ბევრცვლი და ან განაჩენის გამოტანა ან ცხოვრება წმინდა მალე არჩევნებიც მოდის წინაზე წარმივლია. მათ კიდიარ ფიცი კონსტიტუცია და ბიბლია. დადიან მიტინგებზე ყველა თავისუფლებას გეკმავს არა და უხურებე ქვეხანას როგორც ბიზნეს გეკმას. ააგდეთ მოსახლეობა მიტინგზე კარგია და სახში რა ჩამოთ თავისუფლება თუ დემოკრატია. ჰა არ გაგჩენიათ ეს კითხვა მე კი მაგრამ რა ამით ფულს ცელი და ბანკარი ყოველი ხამით ყოველი წამით ყოველი ფიქრით ყოველი აზრით გადავმული რითმით ვდილობ გავიტანო თავი არ ვიფიქრო ამაზე საერთოდ არ ვდილობ ვიფიქრო ნაკლები მაგრამ ფიქრისთვის საკმარისია მესამე და ხედი ადამიანს სულიერად გადახიც ვეღარ განკურნა როცა წლები ამისი შემოსოვალია უნდა და მის მეგობართან ერთად ადამიანის მეგობართან ერთად ჩენებში ნაპოვნს ხარობენ ერთხმა და ესად დღეში და ამაქ ხელში მცხოვრობ დუკაც რავა ხავს ხოვ აქ არის განსხვავება ყოფილიყო ჩემი ნება ვიზა პასპორტი და შვება ორი საათი ჰაერში შოუმჩნეველი და შვება მომიტანდა სიხარულს წამართმევდა სიხვარულს და ასახიჩებდა ისედაც და ფლეთილ გულს და უკვე იქ გავამრავლებდი ასეანებ ზენულს ეს შესაძლებელია ეს მაგრამ მე იქან ვსულს ვიცას ხიდიან თავისუფლებას ვირიან მაგრამ ამაზე არავინ ფიქრობს და იქნება ახვალ რა სიტყვის ხალხი ნუ თუ ვინმე სულს მამული თავისი ვიცას ხიდიან გვაჩვენებენ კეთილ მხარეს მერეც ვდილობენ ფერიში ახალო თვალებს ასმოუ ხერხებ ადირებულ ქალებს რით გაისტუმრებ ძველ შემოსილ მამებს ვიცას ხიდიან თავისუფლებას ვირიან მაგრამ ამაზე არავინ ფიქრობს და იქნება ახვალ რა სიტყვის ხალხი ნუ თუ ვინმე სულს მამული თავისი ვიცას ხიდიან გვაჩვენებენ კეთილ მხარეს მერეც ვდილობენ ფერიში ახალო თვალებს ასმოუ ხერხებ ადირებულ ქალებს რით გაისტუმრებ ძველ შემოსილ მამებს.